ეს გადაცემა live კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. Radio Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში. ეს არის Radio Georgian Times-ი, მე ვარ გიორგი გასვიანი და ჩვენ გადაცემა live კომენტარი პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღეს ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება გადაცემის პირველ ბლოკში. ტელეწამყვანი ნანუკა ჟორჟოლიანი, გადაცემის მეორე ბლოკში კი ნიკოლოს ნიკუშა შენგელაია, რომელიც გახლავთ ცნობილი მხატვარი, ცნობილი საზოგადო მოღვაწე და მოკლედ ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო რა ხდება ქართულ პოლიტიკაში. პირველ რიგში სანამ ესე იგი გადაცემის ანონს დავიწყებდე, მინდა მიულოცო მაკარაზმაძეს, ტელევიზია Georgian Times-ის ეთერში დაწყებული ახალი პროექტი და გადაცემა, ეს არის რეალიტი პოლიტიკური და არაფორმალური ток-შოუ ყოველ დღე შაბათკვირის გარდა ღამის ეთერში და ძალიან საინტერესო ფორმატია, სტუდია ძალიან მომეწონა და კონცეფციაც, ასე რომ მაკას უსურებ წარმატებას თავის გუნდთან ერთად და რა თქმა უნდა Georgian Times-ის ტელევიზიას. მაშა ასე მეგობრებო, ჩვენ გვერდება ნანუკა ჟორჟოლიანი, მართალია ეს გარეთ არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ინტერნეტთან კარგი კავშირი იქნება. მოგესალმებით ნანუკა, მადლობა რომ ხარ ჩვენ გადაცემის სტუმარი დღეს. მოგესალმებით ყველას. ნანუკა, არ შეიძლება რომ არ დავიწყო ამ შეკითხვით დღეს გადაცემა. ჩემ გადაცემას ქვია live კომენტარი და ნუ რადიოსა და Facebook-ის მეშვეობით გვიყურებენ ადამიანები და საინტერესო სოციალურ ქსელში თქვენ მიერ გამოქვეყნებული წერილი გუშინ მიხელ სააკაშვილმა მოგწერათ ნანუკა უსაყვარლესო, ფიქრობ შენზე სულ და ვერ წარმოვიდგენ რა მადლობელი ვარ შენი. შენ ხარ სუპერ ვარსკვლავი, ახლა ამათ ცოტა მიწოლა უნდათ და ნახე თუ არ ჩამოიშლებიან სიყვარული შენი მიშა. რა ტიპის გზავნილია ეს, მე ვერ მივხვდი, რაზე პასუხია, ან რატომ მოგწერათ ასეთი სიტყვები თქვენმა საყვარელმა პრეზიდენტმა? ჩემმა საყვარელმა პრეზიდენტმა არა, გიორგი, ჩემმა საყვარელმა მეგობარმა. ხო, ნუ ყველაფერს ერთად. საჯაროა და მე ხო ვარ ადამიანი, რომელიც ამას ყოველთვის ვამბობ, მაშინაც კი, როდესაც არ ვიცი, მიშას ხსენება ჩურჩულით ხდებოდა 2012 წლებს გულისხმობ მე, 2013-2014 წელს, მაშინაც კი მე ყოველთვის ვამბობდი, მე ადამიანებს არ უარყოფ რაღაც კონკრეტული გარემოებებიდან გამომდინარე, ან არ ვირჩევ კონკრეტული გარემოებებიდან გამომდინარე და შესაბამისად ეს არის ჩვეულებრივი მეგობრის წერილი, რომელიც მე განვათავსე ინსტაგრამის თორიზა და შემდეგ უკვე მოხდა სოციალურ ქსელში, არ ვიცი, რატომღაც ჟურნალისტებმა ჩათვალეს ეტყობა, კი არავის ვაკრიტიკებ, რაზეა, შეიძლება მათ ჩათვალეს, რომ ვიღაცისთვის საინტერესო იყო. ეს არის პირადი გზავნილი, როდესაც მეგობარი ციხიდან მისწერს მის მეგობარს, აი ეს ასეთი ტიპის გზავნილია. მე ვერ ვიტყურო ეს რაღაც არის თქმა უნდა და არც თქმა არ უნდა და მას უნდა და თქმა ალბათ მე ანუ მე საერთოდ გეთხა მახსოვს ნიკამელია მითხრა, როდესაც მე და ნიკა არ ვართ ეგეთი მეგობრები, უფრო თანამებრძოლები ვართ და როდესაც ჩემს გადაცემაში მისი ფოტო დავდე, დიდი ფოტო, მე მითხრა რომ ძალიან ესო ჩემთვისო ძალიან ბევრს ნიშნავდაო ციხის საკნიდანო რომ გიყურებდიო, აი წარმოუდგე მარტო შენ კი არაო, ყველა ადამიანს ანუ იქ ხომ რითი გაყავთ დრო ტელევიზორით და ყველა ადამიანს რომელსაც არ ვიცნობდიო ელემენტალურად ჩემი ხსენება თუ ხდებოდაო, ჩემში აბსოლუტურად სხვა ემოციას იწოდა და გაცილებით უფრო განსხვავებულსო ვიდრე მაგალითად მანამდეო გარეთ რო ვიყავიო. და შესაბამისად რაღაც მგონია რომ ციხეში ადამიანები ჯერ ესეთი საერთოდ როდესაც მარტო რჩებით ხო სხვადასხვა მოვლენებს სხვადასხვა მნიშვნელობას ვანიჭებთ, მარტოობა ხო რაღაცებს რო გვაფიქრებს, მაშინ როდესაც მგონია რომ საპყრობილეში ხარ, რა საინტერესო რამ თქვით ახლა რა საინტერესო რამ თქვი მიხელ სააკაშვილი? მარტოა მიხელ სააკაშვილი ახლა ციხეში. გახდება თუ არა მისი გადაყვანა საავადმყოფოში აუცილებელი, ხო? აი ესეთი ტიპის თქვათ ეს არის რა ქვია, ნიუსებს კითხულობთ ყოველ დღე და უნდა შეწყვიტოს თუ არა მან შიმშილობა. საინტერესოა შენი თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, შიმშილობასთან დაკავშირებით. მაინტერესებს რამდენხანს შეიძლება გაძლოს ასეთ შემთხვევაში? დიახ. ნანუკა, გესმით? იცით როგორ არის? მე მიმართე კიდან მაგალითად, როდესაც მას შიმშილობა დაიწყო
დასაწყისში ვთვლიდი ძალიან სწორად მოწოდებას, რომ შიმშილობა შეეწყვიტა და ვფიქრობდი, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი მოუწოდებდით, მით უფრო შეიძლებოდა, რომ რაღაცაზე გავლენა მოგვეხდინა და ხა პირობითად მე-10 და მე-12 დღეს ადამიანს ახლა შიმშილობის შეწყვეტაზე რომ ესაუბრები, ცოტა ცინიზმი მგონია იმ თვალსაზრისით, რომ ანუ როგორ ჩანს რაღაცა მისი რაღაცნაირი მაქსიმალურად ისეთი გადაწყვეტა, ანუ რადიკალური გადაწყვეტილების დროს ახლა შენაკედან ეუბნები, რომ მოდი შენ შიმშილობა შეწყვეტა, მე გადავწყვეტე, რომ რაღაცა ამ გზით არ მევლო, იმიტომ რომ მისი გადაწყვეტილება და დარწმუნებული ვარ, რომ თემზე უკეთესად იცის რა უნდა გააკეთოს და მე სამწუხაროდ მგონია, რომ გვერდის ავლა სავად მყოფოს გვერდს ვერაულით, ვერც ჩვენ, ვერც ეს ხელისუფლება, ვერც პენიტენციალური სისტემა. მე მგონია, რომ ჩვენ ამ ფაქტის წინაშე დავდგებით. უფრო მეცაც გეტყვით, მე როგორც ვიცი, ექიმები ამბობენ, რომ ამ დროის განმავლობაშიც კი ასეთ მის ფიზიკურ სიმყარეს უკვირთ. რაღაცნაირად ფიქრობენ, რომ ამ დღეებიდან გამომდინარე, მე-19 დღეა, ხო? მე-19 დღეა შიმშილობა. უკაცრავად ზარი შემოვიდა და გაწყდა. მე-19 დღეა, როგორც მე ვიცი და შესაბამისად ადამიანები ფიქრობენ, რომ აი 19 დღიანი შიმშილობისთვის არის რაღაცნაირად უფრო მეტად სიმკიცეს ფიზიკური, ემოციურიც და შესაბამისად არ ვიცი, ექიმები ამბობენ, რომ ჩვენ ამდენ ხანსაც გვეგონა, რომ მანამდეც გადასაყვანი იქნებოდა, მაგრამ ნუ კარგია ის, რომ ამ ეტაპამდე საჭიროება დღის წესრიგში არ დამდგარა. გასაგებია. იცი რა მაინტერესებს, უნდა კითხო. მეორე ტურის მიმართ ჩვენ თქვენ შენობით მოგმართა, მაინც არ ვიცი როგორ კოლეგა თუ რაღაცა, მაგრამ მაინც თქვენობით უნდა. მე თვა მე მგონია რომ ფა ხო ხდები ხო ესე ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს ესე ეკრანს მიმოყოლა ხო შეიძლება მაგრამ მაინც დავიცავ წესებს ესე იგი თქვენ როგორ ფიქრობთ მეორე ტურში გამოლოდინი უნდა გქონდეს საზოგადოებას იმ შემთხვევაში თუ კი სააკაშვილის კი არა და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებმა რამდენიმე ქალაქში გამოიმარჯვეს რა მოლოდინიც გაქვთ თქვენ მე არ ვიცი თბილისზე როგორ იქნება აი მოდი ჯერ მითხარი რა მოლოდინი გაქვს როგორ არის ცი გიორგი მე ჯერზე დავიწყოთ იქედან რომ ეს ხო რაღაცნაირი მაქსიმალ საერთო ოპოზიცია რაღაც ამდენი წლის განმავლობაში ხო რაღაცა ოპოზიციას რამდენიმენაირი სტრატეგია ჰქონდა რაღაცა ბოლსაბოლო ჯამში მეფიქრო ყველაზე კარგად იმოქმედა ამ კოალიციურ სტრატეგიამ მაგრამ ანუ მიშას ჩამოსვლა ხო აღმოჩნდა მთავარი ფაქტორი ორნაწილად გავყოთ რა ერთის მხრივ ამან გააკეთა ნაციონალური მოძრაობის სრული მობილიზაცია ანუ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების სრული მობილიზაცია მათ შორის ისეთი ტიპის ოპოზიციური მხარდამჭერების მობილიზაციაც რომელსაც აი რომელიც სრულ ნიჰილიზმში იყო და მე ასეთებს ვიცნობ რომელიც არ არის ხელისუფლების ამორჩეული მაგრამ არაპირებდა არჩევნების წასვლას იმიტომ რომ ეს ადამიანები ფიქრობენ რომ მაინც არაფერი არ შეიცვლებოდა არჩევნებით შესაბამისად რაღაცნაირად ორი მობილიზაცია გააკეთა ერთის მხრივ მობილიზება მოხდა ოპოზიციის მხარდამჭერების სრული, მაგრამ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების რადიკალური ნაწილისაც, ხო? აი, ბუა ჩამოვიდა ამ ბავშვიც. არის მეორე მხარე, ახლა თავი აქვს. ხო, მეორე ტურში ვარაუდობენ ორი. პირველად ბოლო. დიახ, დიახ. არ შეგაწყვეტინებ, მაინც ხმა როგორც ხვდები ჩემი შეკითხვა. ხო, მაგრამ ფაქტი არის რა, რომ ოპოზიცია მესმის. მე ოპოზიციამ ვერასოდეს, ვერცერთ ამბებზე, ვერცერთ უმწვავეს ამბებზე, ისეთზეც რომ შენც გაბრაზდებოდი და ნებისმიერი ჩვენგანიც, ხო ხა 20 ივნისს დარწმუნებულია რომ ნებისმიერი მოქალაქე ამ ქვეყნის გაბრაზებული იყო. ვერ მოხდინა ისეთი მობილიზაცია საკუთარი გულშემატკივრის, როგორც მოხდა ბოლოს. ამას თვით ქართული ოცნების გულშემატკივარი სხვა ამბობს, რომ ესეთი მობილიზაცია, როგორც იყო მიშას აქციაზე, ვერ მოხერხდა მანამდე, ანუ მე ამ შემთხვევაში გულშემატკივრების და მხარდამჭერების მობილიზაციას გულისხმობ, ანუ რაღაცნაირად იცით როგორი რაღაცაა მე ვფიქრობ რომ ადამიანებს რომლებსაც ამდენი ხნის განმავლობაში გამარჯვების აღარ ჯეროდათ და რთულია გამარჯვების დაიჯერო მას შეოდესაც ამდენ არჩევნებს აგებ ხო რამდენ ჯერ წააგო ხო ოპოზიცია მარჩევნები შესაბამისად ვფიქრობ რომ ეხლა ეს იმედი გაჩნდა და ამიტომაც ძალიან საინტერესოა მეორე ტური რა შედეგებს დადებს აი ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ მე მესმის რომ ეს ორივე რადიკალური ხასიათის ამომრჩევლის მობილიზაციას გააკეთებს და საინტერესოა რომელი უფრო მეტი დარჩა ქვეყანაში იმიტომ რომ ჩვენ მე ვარ იმის მომხრე, მე მომწონს, როდესაც საერთო შერიგებაზე საუბრობენ. ძალიან მომწონს, მაგრამ აქვე ისიც მესმის, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ამის გაგონებაც არ სურს. და არსებობენ რაღაც პირადი. საერთო შერიგების მზაობა რამდენად აქვთ ქართული ოცნების მხრიდან, მე პირადად მაინც ვერ გავიგე, რამდენიმეს ვკითხე, მაგრამ მათ საერთო შერიგების კი არა, ზოგადად კოალიციის მზადყოფნასაც არ გამოთქვამენ ხოლმე. მით უმეტეს, აი დღეს მაგალითად ნანუკა ნიუსები დაიწყო ასე
დაპირისპირება და ხმაური პარლამენტში კანონმდებლობის, ანუ ყველა ნიუსი ასე ხო იწყება ჩვენს რეალობაში. ეს ორი მხარე, რომელიც არის რადიკალური, რომელსაც უჭირავს ძირითადად ესე იგი ამომრჩეველი საქართველოსში და მთავარი ღერძი ესე იგი ამ პოლიტიკური პარტიების ირგვლივ ტრიალებს, აი მე მაინტერესებს უბრალოდ რაციონალური მოძრაობის ხარეს რომ გადაიწიოს ის არის და თქვა ახლა ისევ მოვიდნენ ხელისუფლებაში თუნდა თვითმართველობაში. იქნება თუ არა უბედური მეორე ნახევარი საქართველო. შენი აზრით. ნახეთ როგორ არის, გააჩნია როგორ მოიქცევა ნაციონალური მოძრაობა, გიორგი. თუ ნაციონალური მოძრაობა ამ თავარ პირობაში ასრულებს, რომ საერთო შერიგება იყოს და არანაირი რევანში და არანაირი მეშენჩემზე, არანაირი რევანში. თუ ამ პირობას, თუ არ შეესრულებს ნაციონალური მოძრაობა ამ პირობებს, ჩვენს დავკარგავს, მე არ მჯერა. მე არ მჯერა, რომ ამდენი წელი ემიგრაციაში ნაცხოვრები პრეზიდენტი ჩამოვა და იგივე შეცდომებს დაუშვებს, რა შეცდომებს მან ის აიძულა ემიგრაციაში ყოფნა. ამიტომ მე არ მჯერა ეგეთ რაღაცების. აი, თავარ შეცდომა შეგიძლია დამისახელო ნანუკა მიხეილ სააკაშვილის, რომელიც მიგაჩნია, რომ მთელი ამ იმ 9 წლის განმავლობაში იყო მისი მთავარი შეცდომა. და არის თუ არა ისეთი შეცდომა, რის გამოც ну, в принципе, შეიძლება ნებისმიერ ადამიანს მოეკითხოს კანონით პასუხი. ჩემთვის მთავარი შეცდომა არის ის, რომ მთელი ოპოზიციური ველი გააქრეს, შთანთქეს და ყველა, ვინც ბედავდა, რომ განსხვავებული პოზიცია ეთქვა, იყო რუსეთის აგენტი. ჩემთვის რაღაცა გაუფასურდა ეს სიტუაცია. ნაციონალებმა, ხო? ბოლოს იმდენი, რომ მართლა იმდენი რუსეთის აგენტი შემოყარეს, იმდენი მართლა. ანუ მათი ამქმედებებით მართლა რუსეთის აგენტები მართავენ, ყველა არა რა თქმა უნდა, მაგრამ ქვეყანას. ეს არის ჩემთვის უმთავრესი, რომ რაღაცა სივრცე აღარ არსებობდა, სადაც განაცხენებული ადამიანები ისე სუნთქავდნენ, რომ მათ ვიღაც არ აღჩობდათ. ჩემთვის ეს იყო და მეორე. ძალიან მაგარი რამე თქვი ახლა. მე მართლა პირველად გავიგე, ანუ მაგარი რამე თქვი შენ ახლა. ანუ სხვათაშორის ზვიად გამსახურდიას დროსაც იყო ეს დადანაშაულება აგენტურაში, სუკის აგენტი ხარ და ამან გაყო საკმაოდ ქართული პოლიტიკა, დიდი პოლარიზება მოახდინა და ნუ კი ვიცით რაც მოხდა, ხო, პირველ პრეზიდენტთან დაკავშირებით. ანუ შენ ფიქრობ მიხეილ სააკაშვილსაც ნაციონალურ მოძრაობამ ლევან ბერძენიშვილს ეძახდა რუსეთის აგენტს და ხელში შერჩათ ვოლსკი. ანუ დაიმსახურა, ანუ ქვეყანამ რა დააშავა, თორე ნაციონალური მოძრაობა ამას იმსახურებს სინამდვილეში, რა შედეგიც მიიღეს, იმდენად არასწორი იყო რაღაც ტიპის მიდგომები. აი, ხელში შერჩათ ვოლსკი რას ნიშნავს? შენ დარწმუნებული ხარ, რომ ვოლსკი არის რაიმე რუსეთთან დაკავშირებული ან აგენტი, ვერ მივხვდი. ვოლსკი, ხავიდა ბოდა იქ. ვოლსკიზე დიდი რუსეთი ჩემთვის საბჭოთა ტიპია მოკლედ რა. რუსეთს ესე რომ საბჭოთას ხარ ნიშნავს იმ ფაქტებით იცი რომ ვთქვათ ვოლსკი არის რაღაც რუსეთი. ესე დავიწყოთ იქიდან რომ ტიპი 9 აპრილს წარმოადგენდა კომუნისტურ პარტიას და 9 აპრილს პარტია კი არა არაფერი არ დატოვა საერთოდ, ხო? 9 აპრილის შემდეგ ხა ეს თქვენ ხო რაღაცა ძალიან ბევრს გეუბნებათ, ეხა ეს არის ფაქტი მოცემულობა. ანუ როდესაც ვამბობთ რუსეთს, გიორგი, მე იმას კი არ გულისხმობ, რომ ვიღაცას იქ მართლა ურეკავენ და დავალებებს აძლევენ. არსებობენ საბჭოთა ტიპები, რომლებიც რაღაცნაირად აი საბჭოთა მენტალობის ტიპი, ანუ ის ბუნებრივად და ორგანულად თავს კარგად გრძნობს საბჭოთა კავშირში, მიხვდი? ეს შესაძლებელია. თუ კი საბჭოთა მენტალობით აზროვნებენ ქართულ პოლიტიკაში და გულისხმობ, არ ვიცი, მართლ პარტიას გულისხმობდნენ, შესაძლო რა. აი, მაინტერესებს ამ მომრჩეველზე რას ფიქრობ, რომელიც არ ირჩევს ნაციონალურ მოძრაობას და დიდი ალბათობით არც აირჩევს, ალბათ ძალიან დიდი ხანი ყოველ შემთხვევაში, ხო? მე გულისხმობ იმ განაწყენებულ ამ მომრჩეველს. მე არის, მე მგონია, რომ ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი. 2012 წელს, როდესაც ნაციონალური მოძრაობა წავიდა ხელისუფლებიდან, მე გავხსენი ჩემი კედელი Facebook-ზე. მაშინ ეს მართლა ვერ წარმოგიდგენია, როგორი გაბედული ნაბიჯი იყო, იმიტომ რომ 2012 წელი თქვენ ხო გახსოვთ, როგორი პერიოდი იყო და როგორ წავიდა ნანუკა, ვიცი, თქვენს სარხს თუნდაც. და როგორ წავიდა ნაციონალური მოძრაობა? მე პირდაპირ მაშინ ჩემი პირადი ცხოვრებიდან გამომდინარე, ძალიან მიჯაჭული ვიყავი, ანუ გადაჯაჭული, ხო? დღეს შეიძლება უბრალოდ გულშემატკივარი ვარ და მეგობრობ ადამიანებთან და მაშინ სხვა გადაჯაჭულობა მქონდა და შესაბამისად მაშინ ჩემს მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი მართლა ითვლებოდა დიდ რისკად. რატომ? იმიტომ რომ მინდოდა რომ განსხვავებული მოსაზრების ადამიანების შეფასებები, კრიტიკა, ზოგადად მომესმინა მათი დამოკიდებულება. მე სხვათაშორის ამან ჩემს ცხოვრებაში შემდეგ ძალიან ბევრი რამ განსაზღვრა. მიმართულებები შემიცვალა და შეხედულებები შემიცვალა.
გარდაიცვალა, იმიტომ რომ ამ ადამიანების მუსმენა დაიწყე, რომლებსაც მანამდე ვერც ერთ სიტყვაში ვერ ხვდებოდი. სხვათა შორის Facebook-ი ჩვენ ამაში დაგვეხმარა 2012 არიან, თუნდაც იგივე თქვენს ტელევიზიაში ადამიანები, რომელსაც ჩაკეტილი აქვს თავიანთი გვერდი და თუ მეგობრები არ ხო, ფრენდი თუ არ არის, ვერ დაუკომენტარეს მაგალითად ნიკა გვარამიას. ეს ხონდა ეს ხონდა დამთავრდეს. 2012-დან გავხსენ, იმიტომ რომ რაღაცნაირად მივხვდი, რომ საჭირო და აუცილებელი იყო დიალოგი ამ ადამიანებთან, რომლებიც ვერ გიტანენ, რომლებსაც ეზიზღებით, რომლებიც არ ვიცი კატასტროფულ რაღაცებს გიწერენ იქ და წყევლიან, იმიტომ რომ შენი ქრის დედაზე არიან გაბრაზებულები. აი ხო ხვდებით რას გიცნ, შეიძლება ძალიან უსამართლოდ მიგაჩნდეს, მაგრამ ეს მათი ცხოვრებაა და რაღაცნაირად ირიბა თუ პირდაპირ შენ ამ ადამიანებს შეხე, რისი თქმა მინდა. შესაბამისად მე ამ ადამიანების არსებობა მესმის კი არა, 70 სოფელი რომ შემოვიარე, პირველი რომ ჩავედი ნაციონალურ მოძრაობას უთხარი, რომ ეს თქვენი მოკლეული არ მინდა, ეხა წამიყვანეთ იქ სადაც ქართული ეცნების ამომრჩეველი ცხოვრობს, თქვენო, მე ამ ადამიანებს პირისპირ ხვდებოდი, რომლებსაც ცხენა ქონდა, ციბრაზე ქონდა და ასე შემდეგ. ამ ადამიანები იარსებებენ ამ ქვეყანაში. სწორედ მე ანუ შენ წარმოგიდგენია, რომ ნაციონალურმა მოძრაობა მოდესმე ჩაანაცვლოს 20 უდესმე კი არა აგერ არის ხო არჩევნები. ჩაანაცვლოს ქართული ოცნება. მე მაგათად ამ რეალობას ნამდვილად ვერ ვხედავ. ოღონდ არ გულისხმობ იმას, რომ ვიღაცა კონკრეტულ ქალაქში შეიძლება არ მოიგოს. ჩაანაცვლებას გულისხმობ ხელისუფლებისას. რა გამოსავალი არის შენი აზრით? მე მგონია რომ გამოსავალი არის კოალიციური მთავრობა. საერთოდ მგონია რომ ჩვენი ქუტეპის ქვეყანაში ერთპიროვნული მართლობა ესეთი რაღაცნაირი დიდი ძალაუფლებით მოდი შევთანხმდეთ რომ არ ამართლებს. აგერ ქართული ოცნებაც კი ეხა იმ პირობებში როდესაც აბსოლუტურად სხვა ტონალობაში მოვიდნენ დღეს მაგალითად გეჩხუბებიან და გაგინებენ და არ გელაპარაკებიან, რაც არ უნდა არ მოწონდეთ მათ, რომელიმე ტელეკომპანია ეს ხო ტონი ხო არ არის ხელისუფალის ტონი, როგორც შენ უნდა გელაპარაკებოდეს და პრემიერ-მინისტრი გამოდის თავრობის ხდომაზე და ძალადობისკენ მოუწოდებს რადიკალურ ჯგუფებს. ანუ ამ შედეგს ვიღებთ ამ ქვეყანაში ჩვენ, როდესაც რაღაცნაირად უმრავლესობისკენ მივდივართ და ვიღაცებს, ვიღაცას, ან ვიღაცებს აქვთ ერთ კონკრეტულ ჯგუფს სადავეები ხელში, არ არის, ანუ მაინც საბოლოო ჯამში არ არის სწორი შედეგის მომტანი და ამიტომ მე ვხედავ ესე რომ კოალიციური მთავრობა უნდა იყოს. მათ შორის ამ კოალიციურ მთავრობაში უნდა იყოს ქართული ოცნების წარმომადგენლობაც, აღმასრულებელი შეიძლება არ იყოს, მაგრამ მე მგონია რომ საკანონმდებლოში იქნებიან, იმიტომ რომ ამ პარტია საკუთარი ამომრჩეველი ყავს, კაცო, მყარი ამომრჩეველი ისევე როგორც ყავს. ქართული ოცნებასაც ო ამბობდა. რაღაც ანუ ძალიან დარწმუნებული ხარ რომ ც გახდება 30 ოქტომბრის მერე ქართული ოცნება? აუცილებლად და ეჭვი არ მეპარება, გიორგი, ეჭვი არ მეპარება რომ ეს ხელისუფლება აი კი გახარიას ვიმეორებ ჩვენ და სამწუხაროდ, მაგრამ ეს ხელისუფლება აუცილებლად დანიშნავს ადამიანს. აი რა ვიცი, მოდი თუ გინდა დავიმოდე და გახარიას ხმები წამოვა მიშასკენ, წამოვა გახარიას ხმები, ესე ფიქრობ? არ ამგონი რომ მიშასკენ წამოვიდეს, მაგრამ ჩემი აზრით არც ქართული ოცნება. აბა მაშინ მოუგია კალათ პარტიამ, რომელმაც მორფინი პარტია, რომელმაც ახლა რავი ნარკომანი ეძახა და შარდისქილებით აბრე არბენინა პოლიტიკური პარტიის ლიდერი, ახლა არ მგონია რომ მისი ხმა წავიდეს ქართული ოცნებისკენ. ახლა ირაკლი ყობახიძემ და ირაკლი ღარიბაშვილმა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის რომ გახარიას ამომრჩევლები დაეკარგათ. აა ჩემი აზრით, ნუ მაგიტომაც გაიყო ალბათ მათი ხმები, მაგრამ საინტერესო არის რომ ქართული ოცნების ყოფილი ამომრჩეველი ნაწილი, რომელიც გახარიას უჭერს მხარს, ის 10%-ია თუ რამდენიც არის, ყოველ შემთხვევაში მესამე ადგილს არიან ისინი როგორც პოლიტიკური ძალა, ნამდვილად ძალიან ბუნდოვანია და მე ვფიქრობ ეს ტესტი იქნება ზოგადად ნებისმიერი პოლიტოლოგისთვისაც კი ტესტი იქნება, რომ მიხვდნენ სინამდვილეში რა ხდება ხალხი ვის უჭერს ნამდვილად მხარს. თუ რა თქმა უნდა, ხმე გაყალბებებს არ გულისხმობ და იმას რა ქვია, ჩაშლას არჩევნებისას, ხო? ანუ აბსოლუტურად სუფთა თუ იქნება და გამჭვირვალე ყველაფერი ამ შემთხვევაში. მართლა ძალიან მაინტერესებს საიწავა ის ხმები. ნანუკა, ერთი რამ მითხარი. შერიგებასთან დაკავშირებით, თუ გაქვს მოლოდინი და თუ ან რაიმე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა დიდი შერიგება მოხდეს და შემდეგ უკვე ვთქვათ კოალიციამდე მივიდეს და რა უნდა უძღოდეს ამას წინ, ანუ არჩევნების შემდეგ უნდა მოხდეს თუ მანამდე უნდა დაიწყოს? ჩემი აზრით, როდესაც საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება და როდესაც რომელიღაც პოლიტიკური ძალა რაღაცნაირად კოალიციის შექმნისკენ წავა, მე ვფიქრობ რომ აი აქ უნდა მოკლედ სადღაც უნდა გაცხადდეს ეს შეშმაკის ბორბალი, როცა ვიღაც მოდის და
იმისიანი, ამისიანი. ვსაუბრობთ ეს ხო რაღაცა ბნელი 90-იანებიდან ესე გიორგი, ეს ხო გუშინ და გუშინ წინ არ დაწყებულა, რომ ზვიადისტები და აქეთ კონფორმისტები არსებობდნენ. მე ჩემთვის ესეა, თორე შეიძლება ვიღაც თუ შევარდნა ნაცისტები იყვნენ და როდესაც ოჯახები ინგრეოდა, ანუ მოკლედ აი ვერ ვქენით ისე, რომ ესე არ ვიცხოვროთ და მე ვარ მათ შორის, რომელიც ფიქრობ, რომ ეხლა არის დიდი შერიგების დრო, იმიტომ რომ რაღაცნაირად გამორიცხულია, რომ სხვანაირად ეს ზიზღი, ეს ქვევა, ეს ერთმანეთის ბულინგი, ეს რაც ხდება Facebook-ში ზოგადად, მე მგონია, რომ საბოლოო ჯამში გადაგვჭეხავს ყველას ერთად. ამიტომ მე ვარ მათ შორის, ვინც ფიქრობ, რომ უნდა შევრიგდეთ რა. ო, საინტერესოა ნამდვილად, იმედი მაქვს, რომ ესე იგი, ნუ საკმაოდ ასობით ადამიანი გვიყურებს ახლა ლაივში და მინდა რომ რაღაცა ეს აზრი დამკვიდრდეს არამხოლოდ ერთი მხრიდან, არამედ მეორე მხრიდანაც. შეიძლება არ არის აუცილებელი, რომ ისა რა ქვია, ყველაფერზე ყველა შეუთანხმდეს ერთმანეთს, უბრალოდ ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ აი წლების მანძილზე ისე დამკვიდრდა წინა ხელისუფლებისგანაც და შემდგომისგანაც და ზოგადად რა ვიცი, რაც დამოუკიდებლებ ვთქვით, რომ შერიგება ნიშნავს დანებებას, შერიგება ნიშნავს, ანუ ეს არ არის სიმამაცე, რომ რადგანაც განსხვავებული აზრი მაქვს, მე და თუნდაც კონკურენტა არხზე ვმუშაობთ, მე და ნანუკა ერთმანეთს არ უნდა ვესაუბრებოდით. აი, კარგი გადაკვეთის წერტილი ვიპოვეთ აგერ მე და შენ ეთერში და ამისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრა ჯორჯიან ტაიმსის ეთერში, რომ ჩაკვირთე. კი, მადლობა რომ დაპატიჟე. იცი როგორი რაღაცა, ერთ რაღაცასაც ვიტყვი. როდესაც აი ხა მაგალითად, როდესაც კოალიციური მთავრობა მოვა, მე ვფიქრობ, რომ აი მანდ უნდა გაწყდეს პროკურატურაში მაღალჩინოსნების დაბარებები და აი რაღაცნაირად ის რა ველზეც რომ დავდიოდი. თუ წინა ხელისუფლებასაც გულისხმობ, მე ქართული ოცნების ცოდვა არ არის ეს მხოლოდ, ეს ნაციონალური მოძრაობის ცოდვაა. როდესაც ხელისუფლებაში მოვიდნენ და მერე შემდეგ ამათი ცოდვაც არის, ანუ სადღაც უნდა გაწყდეს ის, რომ დევნა მოხდეს მხოლოდ იმიტომ რომ განსხვავებულ პოზიციაზე იყვნენ. ანუ სადღაც უნდა ვთქვათ, რომ ყველაფერს ვივიწყებთ და ეს ორივე მხრიდან ძალიან რთული იქნება, არ იქნება მარტო ერთი მხრიდან და სუფთა ფურცლიდან ვიწყებთ. ეხლა რთული ნამდვილად იქნება და ხო, რთული ნამდვილად იქნება და ამას ძალიან ბევრი ადამიანი ხელს შეუშლის, დარწმუნებული ვარ და რომ ბევრს ლეგიტიმური უფლებაც არ აქვს, თუნდაც იგივე შვილ მკვდარ მშობლებსაც აქვთ ლეგიტიმური უფლება, რომ არასდროს არ შეურიგდნენ. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა გაცემაში მონაწილეობისთვის, დაგემშვიდობები. ეს და დავამატო გიორგი, რომ სულ მკვდარი ერთად ორივე მხარეს არის, ამიტომ რაღაცნაირად ამ გარდაცვლილებით ეხა მე არ მინდოდეს რომ გამოსვლოდა. ამის გაგება ალბათ ჩარიკაშვილსაც გაუჭირდება და ბევრ კიდევ სხვა მშობელს. ამ მე ზოგადად და ქვეყნისთვის არის სარსებითად მნიშვნელოვანი. ამას თუ გაიგებს ყველა, გადავრჩებით. მადლობა შენ გიორგი, რა გასწორებით. მადლობა, ეს იყო ნანუკა ჟორჟოლიანი. ბევრ ამაზე შეიძლება ნანუკასთან ზოგადად საუბარი. ძალიან კარგი რესპონდენტია, როგორც ტელეწამყვანი ასევე და ჟურნალისტი, მაგრამ ახლა ჩვენი მეორე სტუმრის დრო დგება გადაცემაში. ჩვენ უნდა ჩავთოთ ბატონ ნიკუშა შენგელაია, ახლა უკავშირდებიან ჩვენგან. ნიკუშა შენგელაია, რომელიც იცით თქვენ, არის ცნობილი მხატვარი, არის საინტერესო პუბლიცისტი, ასე ვთქვათ, როდესაც ის საუბრობს საზოგადოებრივ პრობლემებზე, თემებზე, ის ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს უსვამს ხოლმე ხას, მით უმეტეს როდესაც ასეთ დიდებული ოჯახიდან არის და თანაც ხელოვანია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მოვისმინოთ მისი აზრი. აი, მე მგონი უკვე ყავს ბატონ ნიკუშა, ემზადება კადრში და თუ შემიძლია რომ მიმართო, შემიძლია მიმართო. მოგესალმებით ბატონ ნიკუშა, გამარჯობა. გიორგი გასვიანის გადაცემა ლაივ კომენტარში საინტერესო იქნება თქვენი ლაივ კომენტარი. რას ფიქრობთ დღეს, ესე იგი, პირველი ტურიდან მეორე ტურამდე განვითარებულ მოვლენებზე თქვენ სამშობლოში, თქვენს ქვეყანაში? ხართ თუ არა ისევ ქართული ოცნების აქტიური მხარდამჭერი და რა მომავალს ხედავთ 30 ოქტომბრის შემდეგ? გიორგი, გამარჯობა პირველ რიგში, მადლობ ჩართვისთვის. Ну, через эти მე ვარ სუვიზახი, როგორც საქართველოს მოქალაქე და ერთი ადამიანი, ჩემი ქვეყნის უროლი გულშემატკივარი. ამ შემთხვევაში მე ქართულ ოცნების ალტერნატივას ვერ ხედავ ჩვენ ისეთ მდგომარეობაში. ჩავარდით, რომ აი ამ წარსული ის უგებარი და ასე ვთქვათ, გესმით? დიახ, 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 ისმის, კადრი გაქრა, მაგრამ ისაუბრეთ და კადრი ალბათ დავიწყოთ. ტელეფონზე ვეკავეთ. ა უნდა გაუთიშოთ მაგ დროს, რადგანაც ესე იგი ინტერნეტით, ვაიბერით ვერთვებით ხოლმე. ხდება მსგავსი რამ არა უშავს. დიახ.
კი ბატონო და ამიტომ ვარ ისეთ მდგომარეობაში დღეს რომ აქ უკვე ეცით პარტიულობას კი არა ქვეყნის გადარჩენაზეა საქმე რა იმიტომ რომ სამწუხაროდ ნუ აღმოჩნდა ისე რომ ძალა რომელსაც ქართულმა ხალხმა 2012 წელს უარი უთხრა ისევ იკრებს რაღაცა. აი ვერ ხედავთ რა, იქნება კამერა ჩაგვირთოთ რა, ვერ ხედავთ, მარტო ხმა გვესმის და საინტერესო რამეს ამბობ და მინდა რომ კადრს. აი ახლა ჩანხართ. ესე იგი ძალა რომელსაც უარი უთხრა, ძალას რომელსაც უარი უთხრა ქართულმა საზოგადოებამ, ძალას იკრებსო თქვენ თქვით. აი რაღაცა ძალადობს კიდე და ბედავს რომ აქ პრეტენზია ხელისუფლებაში დაბრუნებას. ახლა ეგ არასდროს არ მოხდება, მაგრამ ჩვენ როგორც კანონმორჩილი მოქალაქეები და ჩვენი უფლებების და მოვალეობების შემსრულებელი ადამიანები ამას ყოველ საარჩევნო წელიწად საარჩევნო ურნებთან წყვიტავთ. ამიტომ ეს არის ძალიან მთავარი, რომ დღეს ჩვენ უნდა მობილიზაცია გავაკეთოთ ყველა იმ მომრჩევლის, რომელიც არა ნასებს არის თავის შეხედულებებისა, თქვა განაცხენებისა, უყურადღებობის რაღაც აუცილებლად რომ მივიდნენ არჩევნებზე და მისცენ ხმა არა ნაცებს. აი ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ მათთან ერთად ჩვენ ქვეყანას გამომავალი არ უწევია. ჩვენ ნახეთ უკვე ხო, მათი მართველობა. აი დიახ, რასაც ამბობ თქვენ რომ ნაცებს არ უნდა მისცენ ხმა, ანუ თავარია არა ნაცებს. იმავე სიძახიან ნაცები მიხელ სააკაშვილი იგივეს ამბობს ციხიდან, რომ თავარია ხმა არ მისცეთ ხელისუფლებასო. აი ესეთ ვითარებაში ხო მაინც იყოფა ამომრჩეველი, ყველა თავისას მოუწოდებს, გახარიას ამომრჩეველების ხმები არის, მაინც გაუგებარი დღეს და არავინ არ იცის ის ადამიანები რა გადაწყვეტილებას მიიღებენ საბოლოო ჯამში. თქვენ რას ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ მაინც წესით იმ ამომრჩეველმა არ უნდა დაავიწყდეთ და ამნეზია არ უნდა დაემართოთ იმ წარსული 9 წლისა, რაც გაიარეს, ხო? ისინი ხომ კაფიოთ ემიჯნებიან ამას, არა? დიახ. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მათი ნაწილიც ალბათ ამ შემთხვევაში არანაცებს მიცემს ხმას. ბატონო, როგორ ის ნაწილი აქ მთავარი არის რომელი ნაწილი ცი გიორგი რომელიც არჩევნებზე არ მივიდა რომ გააქტიურდნენ რომ მოქალაქეებმა იგზნონ რომ თავიანთ ხელში არის ეს მანდატი თავის ქვეყნის მომავალი მშვიდობიანი მომავლის სტაბილური მომავლის განვითარების მომავლის შეესწომები ყველას მოსდის პრეტენზია შეგიძლია კონდეს ნებისმიერ პარტიასთან მართულ პარტიასთანაც მაგრამ დგება მომენტი როცა შენ უნდა გადაწყვიტო რა გინდა შენი. არაერთხელ დამდგარა ესეთი მომენტი 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნებში. პირველი ტურის შემდეგ უკვე მეორე ტურის რეალობა დადგა და უკვე ქართულმა ოცნებამ ძალიან ისე დიდი მონდომებით და საგანგებო რეჟიმით ბიძინა ივანიშვილმა პირადად მიმართა ამომრჩეველს, რაღაცა მოდით ახლა დავდგეთ ერთად და მეორე ყველაფერი რაც აქამდე ასე ვთქვათ არ გაგვიკეთებიან, პრობლემები გვაქვს, ყველაფერს ერთად დავძლევ და რაღაცა შეკრი და თავისი ამომრჩეველი და მაშინ იყო ეს რეალობა რომ შესაძლო იყო რაღაცა გადაეწონა. აი ახლა უკვე საუბარია რომ რამდენიმე დიდი ქალაქი, ნუ პირველმა ტურმა რაც აჩვენა მე იმას ვამბობ, რომ რამდენიმე დიდი ქალაქი ალბათობა არის იმის რომ შეიძლება მოიგოს ნაციონალურმა მოძრაობამ. აი როგორ წარმოგიდგენიათ, კარგით მობილიზდა ხალხი, გამოვიდა, არ ვიცით რა იქნება, მაინც როგორ წარმოგიდგენიათ თუ დადგა ის ალბათობა რომ ზოგიერთ თვითმართველ ქალაქში ან საკრებულოში ან თვითმართველ იმაში ხელისუფლებაში შეიძლება ეს ორი პარტია ვიხილოთ ჩვენ კოალიციურ თავრობაში. აი რამდენად წარმოგიდგენიათ ასეთი რეალობა მომავალში? Ну, პირველ რიგში მე არ გონი ეს მოხდეს, იმიტომ რომ მე ჯერა ჩემი ხალხის მქონდა ურთიერთობა ბათუმელებთანაც, მქონდა ურთიერთობა თბილისელებთანაც, ძალიან ბევრი ადამიანთან ამ პირველი ტურის შემდეგ და ძალიან ბევრი ნანობდა რომ ეს საერთოდ არ წავიდა არჩევნებზე. და აუცილებლად წავალთ ახლა არჩევნებზე, იმიტომ რომ იმ შედეგის ნახვის შემდეგ რაც დადგა, ბევრად უფრო გააქტიურდებიან. Ну, თუ მოხდა რაღაცა, ყველაფერი ხდება დემოკრატიაში, ხო? რომელიმე ქალაქში აიღეს უმრავლესობა და გავიდნენ და მარტონის ქალაქი და იმ ქალაქის მოქალაქეებს შეუსრულონ ეს პირობები, რა პირობების დაპირებები და დაპირებების მიცეს. ამას ხო შეხედავს ამ მომრჩეველი ყველაფერს. არაფერი ტრაგიკული არ არის.
А ქართულ მოსნებამ უკვე გამოიმარჯვა, ხო, 54 მუნიციპალიტეტში, 54 მუნიციპალიტეტში აქვს უმრავლესობა საკრებულოში, ყავს თავის მერები, ცენტრალური ხელისუფლება და ასე შემდეგ. აი, აფე ტრაგედია არ არის, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს ვინაერ ადამიანებს, არ გესმის ეს ისიც, მაგრამ ну არის ეს ნაწილი რა ადამიანების რომელსაც ბელადი უნდა რომელსაც კერპთა ყანისმა უნდა არ ვიცი რა უნდა იმიტომ რომ რას აძლევენ ხმას ჩვენ ხო ვერ გავიგეთ მაგათგან ან პროგრამა ან კონცეფცია ქვეყნის განვითარების ან რას აპირებენ მე ვფიქრობ აინც უფრო იმ წარსულს ეს ხო სიძულვილის წარმოებული კომპანია ხო ამ სიძულვილისგან წარმოებულ კომპანიას რასაც თქვენ ეძახით ემიჯნება ნახევარი საქართველოს თუ ქართული ცნების ამორჩეული ყოველ შემთხვევაში და სხვა პარტიების ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლის თავარი სათქმელი არის ის რომ მიხელ სააკაშვილმა ქვეყანა ააშენა და სახელმწიფო დაქცია ხო ვისთვის ნუ ისინი ფიქრობენ რომ ქვეყანა ვისთვის შენდება მე მგონი ყველაზე მთავარი ქვეყანაში არის ადამიანი ხო მის ვისთვის აშენებდი იმ ადამიანებისთვის რომელსაც ციხეებში აწამებდნენ თუ ქუჩებში კლავდნენ თუ მათი უფლებები ადამიანის ფეხოში თელებოდა სიტყვის თავისუფლება იმედში შევარნა ფეხოში თელებოდა ტერიტორიები იკარგებოდა ვისთვის აშენებდა ამ ფასადურ სახელმწიფოებრივ ინსტიტუტებს საკუთარი თავისთვის და საკუთარი სისტემისთვის რომ ეფექტურად ემოქმედათ ამ შემთხვევაში აი ამისთვის რაც მე ჩამოვთვალე ეს არის დამსახურება, ეს არის რეფორმა. რეფორმა კეთდება ადამიანისთვის, ადამიანისთვის იყოს უკეთესი პირობები. არ გაუკეთებია რა იმ რეფორმა ვთქვათ იმ წლებში. მე არ გულისხმობ ვთქვათ დანაშაულებებს. ინსტიტუციალური რეფორმა გააკეთეს, მაგრამ მე კიდე კითხვას ვა, ვისთვის? შენ თუ ადამიანის უფლებებს ფეხქვეშ თელავ, კერძო საკუთრებას ხელყოფ, სიტყვის თავისუფლებას ხელყოფ, ჟურნალისტებს ესხმები პირდაპირ ტელევიზიებში ვისთვის აკეთებდნენ ამ რეფორმებს? აი ხლა ჩვენი მაგალითად ამორჩეველი აი ლაივ რეჟიმში ხო ვართ ეთერში და წერს რომ არც ნაცი არც ქოცი საწყალი საქართველოს უფალო შენგვიშველო. ბევრია ესეთი კომენტარი. ბევრს აქვს. რატო ვერ დადგა ეს რეალობა რომ აი ყოველ ორ თუ სამ წელიწადში როგორც თქვით მეორე ტურის წინ ქართული ოცნება ეხვეწება ამორჩეულს რომ გამოდით ახლა რომ ნაცები არ მოვიდნენ ხელისუფლებაში თორე დაივიღუპებით. აი რა თქვენი აზრი მაინტერესებს მე? რატომ მუდმივად აი ეს ორი პარტია და ამხელა პოლარიზაცია? ხო შეიძლებოდა რომ ცოტა უფრო ჭრელი სპექტრი ყოფილიყო და რაღაცა სხვანაირი, ასე ვთქვათ. ამას გიორგი ხელოვნურად ხო ვერ გააკეთე, ბუნებრივად მოხდა ის რომ პოლიტიკურ სივრცეში არ გაჩნდა ესეთი მესამე ძალა. ერთი, მეორე ერთი იყო ეჭვები რომ ვთქვათ აი ამ ძალისგან რაღაცა საფრთხობელა შექმნის დროს ხალხი მობილიზდება. ხო, აი ამაში ადანაშაულებენ ქართულ ოცნებას, ამის პროვოცირებაში და თითქოს ქართული ოცნება მაინც ყოველთვის საბოლოო ჯამში იგებს არჩევნებს და ნაციონალურ მოძრაობა ჭირდება სწორედ ამისთვის. თქვენ ხედავთ ასეთ რეალობას? იცი რა, ნაციონალურ მოძრაობას ჩვენ ნახეთ ისე თუ ასე სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ ელექტორატის 1/3 ხარს უჭერს, ელექტორატის მე ხარს უსმენ და არა თლიანი მოსახლეობის საქართველოსი, ხო? და ეს მესამედი რო არსებობს დემოკრატიულ სივრცეში სამწუხაროდ ვიზახი უშლება ადგილი პოლიტიკურ სივრცეში ყოფნისა რა. მიუხედავად იმისა რომ ამდენი დანაშაული ესეთი მართვის სტილი სისტემურ დანაშაულთან ქონდა ჩვენ საქმე, ეს კი არისო გადაცდენა ან ერთი შემთხვევა ან ორი შემთხვევა, ხო? შეიძლება გადაცემ არ გეყოთ შემოთვა რომ დავიწყოთ მათი დანაშაულებრივი ქმედებების. ამიტომ მიუხედავად ყველაფერსა თავის ამომრჩეველი ყავს. ხო? შენ უნდა გაუწიო ანგარიში სამწუხაროდ. ბუნებრივად ხდებაო, თქვენ თქვით, ეს ხელოვნურად არ ხდებაო, ბუნებრივად ხდება ეს ამბავიო, რომ ნუ ნაციონალურ მოძრაობას ყავს თავისი ეს მესამედი და აქედან გამომდინარე იკრებს ის ძალას და ყოველთვის აი მეორე ტურში აუცილებლად ნაციონალურ მოძრაობა ყავს პარტნიორად თუ ოპონენტად ქართულ ოცნებას. იმიტომ რომ არ განვითარდა ეს მესამე ძალა. აი საინტერესოა, არ განვითარდა მესამე ძალა. ნუ კარგით, აი გახარიასაც, ნუ დავანებოთ ცოტა ხანს თავი. უბრალოდ მაინტერესებს შერიგების რეალობას რამდენად ხედავთ და ამაზე რო საუბრობენ ეპისკოპოსები, ამაზე რას ფიქრობთ თქვენ? მიშას ციხიდან გამოსული. ვისა?
აი მიხელ სააკაშვილს შეხვდა მეუფე ნიკოლოზი და თქვა რომ უნდა მოხდეს ქვეყანაში დიდი შერიგება. რა თქონდა იგულისხმება ახლა ეს ორი პარტია ხო? იცი რა, ჩვენ ვარ დემოკრატიული ქვეყანა, სამართლებრივი სივრცე გვაქვს და ხელმძღვანელობთ კონსტიტუციით და კანონებით. დიახ. მე არ ვიცი, რაღაც ეპისკოპოსი ნიკოლოზი ას ლაპარაკობს. ეს გულისხმობს რომ დანაშაულის ჩამდენმა პასუხი უნდა აღოს. არა აქვს მნიშვნელობა. რა თანამდებობის პირი არ იყო ის? ინტურგენცია არა აქვს თანამდებობებს. და თუ დააშავა როგორც ჩეულებრივი მოქალაქე, მისე პრეზიდენტმა თუ პარლამენტარმა თუ მინისტრმა, ვინც არ უნდა იყოს, ყველამ უნდა პასუხი ერთნაირად პასუხი ვაუნ კანონის წინაშე. ამიტომ ამას ყვიტავს აქ სასამართლო და არა სამღვდელო პირები. და ჩვენ ვართ სეკულარული სახელმწიფო, ხო, გაყოფილი სახელმწიფო და ეს შეიძლება სურვილი კარგად ჩანდეს ყველანი შევიდა, ვისთან შევიდეთ? მოინანი ეს რამე, იმ ოჯახებს როგორ შევხედოთ თვალებში, ვისი შვილების გამოასალმეს ხოვრებას, როგორ შეაგდეს გვარების ჩამოთვლას აღარ დავიწყებ, იმიტომ რომ უამრავი ადამიანები, ხო, ჩვენ ვიცით არა, როგორ დაარბიეს და დააწიოკეს, ოჯახები დაანგრიეს, ხო, რამდენი ადამიანის სიცოცხლე გაუბედურეს. და ეს ადამიანები იმათ შეხედავს თვალებში? იმათ მოუწოდებს? კი, მაგრამ ეს ხო მაინც წლებია გრძელდება და გაუთავებლად არის ამაზე საუბარი, ხო? და თან არც იქნება. დღესაც ლაპარაკობენ ფაშიზმის დროინდელ და ჰოლოკოსტი იკრიბება და რაღაც კაცობრიობა იკრიბება, რომ აღარ გაიმეოროს. ყოველ წელს ახსენებენ ერთმანეთს იმ დიდ შეცდომას. აბა როგორ? ილიამ თქვაც, არსული ქმნის აწყოს აწყოქლის მომავალსო, ხო? მაგაში კი გეთანხმებით ნამდვილად, რომ 21 საუკუნეში უფრო უპატიებელია, ხო, ასეთი მიდგომა, ვიდრე ხო? არს ადამიანი. ადამიანის თავისი წარსული ცხოვრობს მეხსიერობით და ერი მით უმეტეს. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ოღონდ ამ ისტორიული შეცდომებისგან, უნდა ვისწავლოთ, რომ არ გავიმეოროთ ეს შეცდომები. რო დანარჩენს ყველაფერს კანონი აწესრიგებს, კანონი. საინტერესოა თუ გჯერათ იმის, რომ მესამე წრეზე წასული ქართული ოცნება ორი მოწვევის შემდეგ ბოლომდე კარგად გასტანს და იქნება ხელისუფლებაში. ეხლა თვითმართველობის არჩევნებს გულისხმობთ 24 წელს. ახლაც და მერეც, ანუ მესამე წრეზე უკვე წასულია ოცნება. ნუ მესამე წრეზე წასულია უკვე, ამა თვითმართველობის არჩევნებს და წასულია საპარლამენტო არჩევნების მოგებულია. ის მეოთხე იქნება უკვე. ეხლა მოგებული აქვს უკვე არჩევნები და წასული არიან. ამჯერა ეს ფაქტია. არა, საინტერესოა თქვენი მიდგომა, მეტყობა, მაინც რჩებიო მეო ქართული ოცნების. მაშინ ერთ შეკითხვას დაგისვათ, ბატონ ნიკუშა ასეც. არის რამე, რაც არ მოგწონთ ქართული ოცნების და თუნდაც ხომ არ შედიხართ თქვენს იმ რიგებში ოცნების მხარდამჭერებისა, რომლებიც ადანაშაულებენ, რომ აი თავის დროზე ნაციონალ-მოძრაობა და ჩამოეშორებინა პოლიტიკური ასპარეზიდან ან რაღაცა. გიორგი, ჩამოშორებ და ეს საჭაცაკაშვილი. ჩამოშორება არ იყო იოლი პროცესი, იმიტომ რომ თუ რაღაცა პარტიას გარკვეული თავის პროცენტული ამომრჩეველი ყავს, დემოკრატია ამას თავის თავში გამოხატავს. არ იყო, მაგრამ ესე რა ქვია, რომ დარჩა ნაციონალური მოძრაობა, შეიძლებოდა უფრო მეტი აქტიურობა კი ბატონო, ეს იმათ შორისა ვარ, რომ კარგად გარკვეული იყვნენ, ვინ იყო. თუ თავის რიგებში, თუ დარჩენილ ადამიანებში, ვინც მითომ ემსახურებოდა ქვეყანას და ასე შემდეგ რა. მაგრამ თავარი მე რა ვისიც მაქვს ოცნებასთან, რომ უფრო ფართო გაგებით პოლიტიკა უნდა ეწარმოებინათ, რასაც ქვია დიდი საზოგადოებრივი პოლიტიკა. ადამიანების ჩართვა, განსთის გაჩენა საკუთარ ქვეყნის ბედში მონაწილეობისთვის, ეს მთელი სისტემა ახლა გზელი ლაპარაკი გამოგვივა ჩვენ ძალიან მთელი პროექტია და კონცეფციებია, როგორ აწარმოოს საზოგადოებრივი პოლიტიკა.
უფრო არჩევნიდან არჩევნებამდე იყო და მე საქმე საკეთებდნენ. თუმცა ძალიან ბევრი საქმე გააკეთა ქართულ მოოცნებამ, ოღონდ არაპიარებდა ისე როგორც ეს იყო ნაცების დროს. გნებავთ ეკონომიკაში, გზის შენებლობებში, ადამიანების დასაქმებაში, ჯანდაცვაზე აღარ ვლაპარაკობ. უამრავი საქმეა გაკეთებული ქართულ მოსნებას. მე პოლიტიკურ სია ნამდვილად არსებობს, რომ ჩამოყვე ამ სიას ნამდვილად საინტერესო მოსასმენია, მაგრამ რამდენად დაეთყო ეს საზოგადოებას მუდმივი ინფლაციის პირობებში? ცოტა დააკლეს საზოგადოებრივი პოლიტიკის წარმოებას. ეს ძალკე თემაა, ძალიან დიდი ფილოსოფიური თემა დემოკრატიულ სახელმწიფოში, როგორ უნდა აწარმო მარტო პარტიულ ჩაკეტილობაზე და პარლამენტში როგორ უნდა აწარმო პოლიტიკა. უნდა გახსნილი იყოს კარი პარტიის საზოგადოებრივი პოლიტიკის წარმოებისთვის. ანუ ცოტა პიარს უწუნებთ ხო ქართულოცნებას? ახალგაზრდობასთან მუშაობა, პროფესორულ კავშირებთან მუშაობა და ასე შემდეგ, ძალიან დიდი თემაა ეს. მე ვიცი რომ რჩევებს აძლევდით ხოლმე, იგივე თუნდაც ბიძინა ივანიშვილს. რამდენად გაქვთ დღეს ურთიერთობა მასთან? ურთიერთობა გვაქვს, ნუ სამწუხაროდ პანდემიის გამო პირადი ურთიერთობა არ ხდება, იმიტომ რომ ყველა ჩაკეტილებია და ვერ იდებით ერთმანეთას იარულს. ნორმალური ურთიერთობა გვაქვს, ჩვენ მეგობრობთ ოჯახებით და როგორც მეგობრობთ, ისე ვიმეგობრებთ. დამოუკიდებლად ყველანაირი პოლიტიკური ცვლილებებისგან და რაც არ უნდა მოხდეს მეგობარი მეგობარი. აი თქვენ რა სიტყვით გასულია ის პოლიტიკიდან მართლამ თუ? კი, კი, ბიძინა ივანიშვილი, მე შემიძლია ვთქვა რომ გასულია პოლიტიკიდან. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ამოიწურა ჩვენი 20 წუთი, მაგრამ ძალიან ისეთი აქტიური იყავით და საინტერესო დღევანდელ ეთერში. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გიორგი და მინდა მოუწოდო ყველას რომ გავიხსენოთ, რომ ჩვენ ვართ თავარი ამ ქვეყანაში მოქალაქეები და არასდროს არ უნდა გადავაბაროთ სხვას ჩვენი პასუხისგებლობა და სხვის იმედზე არასდროს არ უნდა ვიყოთ. მაშინ არ დაბრუნდება ის უბედური 9 წელიც, მაშინ იქნება კონკურენტუნარიანი, მაშინ გამოჩდება მესამე ძალაც, ნორმალური ხალხი, იყოს პაიქრობა ერთმანეთ შორის პოლიტიკური, მაგრამ გვახსოვდეს ყველას ერთად, რომ ერთი ქვეყანა გვაქვს. Ну, в любом случае, ერთი რამ ნამდვილია, რომ დაწቀბული დამოუკიდებლობის მოთხოვნებიდან გაგრძელებული თუნდაც გადამწყვეტ მომენტში საქართველოს ამორჩეველი ყოველთვის თავის ხმას, ასე ვთქვათ, აჟღერებს და ალბათ მაინც ასე მოხდება. კარგად ბრძანდებოდეთ, გისურვებ წარმატებებს, ჯანმრთელობას. ეს იყო ნიკუშა შენგელაია, გადაცემის დასაწყისში ჩვენი სტუმარი იყო ტელეწამყვანი და ჟურნალისტი ნანუკა ჟორჟოლიანი. ეს იყო ლაივ კომენტარი გიორგი გასვიანთან ერთად. მე კი რა თქმა უნდა მომდევნო სამშაბათამდე დაგიბრუნდებით 17:00 და 10 წუთზე FM 92.3-ზე რადიო Georgian Times-ის ეთერში. მადლობა Facebook მაყურებელსაც დროებით. ეს გადაცემა live კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. რადიო Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში.